Γεωργία, καίγουι σε κύα. Καίγουι σε δάβιανε, πλεύξιε σε δάβιανε. Σάλομε, Μπόρτζο, μη σάλομε. Ես გამოთქმა ასე. Არავითარი კავშირი არ აქვს შენს ყოფილ პედაგოგობას. Ია, მითხარი შენო, რა მოგდეს? Რა მოგდის ამ ბოლო ხანში? Რადი რა სკოლაში ჩათის კრევათნებით რა. ისმე? Ია. Კიბატონო. Კიბატონო, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა. აკადემიიდან რეკავენ. უთხარი რომ სახლში არა ვარ. იციან რომ ხარ. ო, გრიგოლს დაუმარჯოს, გრიგოლს. მადლობ ჩემო გრიგოლ, მადლობ. სვარაი ახალ. კარგი რა გრიგოლ. ო, თვის ბოლოს ორ ფორმას აგაბარე. ა, წყალი არ გავა, წყალი. აბა კარგად, ხო? რატომ პირდები? რატომ პირდები? ხომ იცი რომ ვერ მოასწრე. გთხოვთ ნუერებით ჩემ საქმეებში. ამბავი ეს ჭუჭალი რომ აგიხონხლია ერთმანეთზე. არ შეიძლება რა სამზარეულოში. დაგერიწყდათ რომ ორ საათზე დამაყენეთ სულხელ სტუმრები შენ და მამაშენმა. ბევრი დაიმტრა. საკმაოდ. რამშვილიერი სურათი ახლად გაბოჭებული მამაშვილის შთაგონებული სახეებით ეგებება დილას. აი, ხება. არ არ მოგბეზრდოთ იმ ეგივეს მოშველი ყოველდილი. ეს მაინ შემარჩინე. Salome! Rado mi parsav shemi saparsit. Rado mi parsav shemi saparsit. Dia. Ra, tavisi ra avs? Maaks da ar mulzons. Ashen gamitsvalo. Si amovnebit. Kon shemde gariga da ifikros. Ai ra gaqvirebs. Gavaqvirebs. Gavaqvirebs da tmeli chotkis meti sakutari agarefes shem sham sakhshi. Qolaperi ma gvashvaton mata moits. ვინ ჩემ კონს იმ ჩავწავს და სამიტოში მაგის გასაშილი ძინსებს მომიხდეთ. კი, მაგრამ არ გიხარია შენი დასაცველი დომკეს.
Ma dostă și unii vaftac batonul. A, ugole, ea clamas. Ar și ei te leva, să iaci care de cheamă. Ar ghi, da, da. Momenții, vaftac, utcare rame, vaftac. Ora, ciociu, hăci, țorul. Visi vralia mere. Visi da șene, din amite iute acolo deași. Teda Martla unde dau bulbe scola storm și da gube buli pe dragul viul potenția psihiul se știu bande midio clans. Rau plebet unde dau brunde. Erta terci se libera în mizrie. Cam aș vile. Cres Martla unde avem ușo. O ta fi mi-a lăgă de șeni și liga apt fili arăvita li stumul ianu bară mă mi-a spus. Se ne gândim ușa veda. Se ne șeni și liga zarde ne upă didiva. Tia. Mă mă lasă hodrandă, ci spere granevză. Camoiți cadu, să cadură Georga de Gias. Hei da! Eron da ikit khon. El titul fi tu șeit bleba. Ne da tovar. Ica ui mere vengi șlis. Șem vorc te virum nuna sa agar ucar kha. Șem tal khuar mogdule bia. Ara me mesme șem tuis Ձმელი ამის გაგება. შენთვის გესმის ახლა რა გითხარი? მოგლეთ, ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. ვის? მე და შენ? თავს თუ გადაიღლი ირონი ნონაზე გეუბნები. შენ მეოცნები ხარ, ყბატლილო. მე კი მეოცნებებს არ ვურთხავ. ვინო? შენ დაგვისმენდი? არა, უბრალოდ შორიდან უნდა ეტყობოდა რომ არ ამოგდიოდა ერთმანეთზე მზედა მთვარე. მაინც ვინო? Dacă ești orgis aspirat, ca le-am perspectivul cu mazurile. Pere, la mindă. La mindă, o? Ca vede, hotargi.
ლექციაზე არ შემოდი ხა? უნდა გავამართლოს შვენიერი განცხადება. გაშვები? რასაც ხედავენ შენი ჟუჟუნა თვალები. აბა დაკიდე. შენ ნამუშევარია? დიახ, დეკანატმა დამავალა. ა, დეკანატმა. ერთი ეს გამაგებინე ცოდნის მაძლებელ. რატომ არის გია სახელი და გვარი ამ ხელასრობით დაბეჭდილი და სხვა გვარების გარჩევას კი მიკროსკოპი შირდება? ეს იმიტომ რომ ეს შენი გია ძალზე პოპულარული ახალგაზრდა უნივერსიტეტში და მაგის ხვრის დაკვრით ხვები უფრო ისწავლიან ჯგუფს, გასაგებია? ხო, თუ ასეა, რა გაეწყობ? ისე ფანჯიდან გამოხოდი. ფანჯიდან. ათხოვს იქნება კისერს მოიდო. ო, შვენიერი სურვილები. აღარ მოგბეზრდა ერთი და იგივე. ძალიან მომენატრე. მოდი რა ნუღარ ვიჩხუბებ. მოდი. რატომია ეს? აკი ნუღარ ვიჩხუბებ თუ? ეს მიხაკები რა? ბანკი გატეხე? არა, ბაზარში წავართი გამყიდველს. გამომსწრებელი ხულიანი ხარ. დღეს რა გეგმები გაქვს? ეთი შენ საქარ ოქნაში რაღაც-რაღაცები მოხდა. მე თვითონ ჯერ იგიანეთ ვერ გავრკვეულა და ცოტა ხანში ყველაფერს ვიტყვი. რა უნდა მითხრა? ნახოთ. რა უნდა ნახოთ? რადგან გავუზმოზე რომ მეწევი? შენ მე მიფრთხილდები. აბა მის უნდა გავფრთხილდე. მიტრიალდი მე ჩავიწვი. არ მიტრიალდები. როგორც გინებს. წავიდე დღეს ადი. არ წავიდე. შენ რა მოუწდებობა დაგჩენდა ამ ბოლო დროს? ქალების კუმირი გია გიორგაცე უკმაყოფილია. არა, შეყვარებულია. შენ რომ გიყურებს სიყვარული შიზოფრენიის მკვეთრად გამოხატული ფორმა. ხო, დედის შეთავაზე და უამრავი დაუხარჯავ სინაზე მაქვს დაგროვილი. იცი ზოგჯერ მეჩვენება რომ ჩემზე ბევრად უმცროსი ხარ. აა, ის ბიჭი შენ რომ მოგაჩილა, ჩემზე უფროსად მოგაჩვენა. ვინ არის დათო? აბა დათო. დათო, დათო. დათო, დათო, აი ვინ არის. ჩემი ამხანაგია, მგონი მოვწონე. გემოვნება კარგი ქონია. ონა
რაღაც ხდება ჩვენსთან. მეც ასე მგონი. რა გონია? რომ რაღაც ხდება ჩვენსთან. სხვადასხვა ლაპარაკოთ რა. დონა. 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 მე მეუბნები. თქვენ ნონა ქვიათ? ნონა? არა მე მაინტერესებს თქვენ ნონა ქვიათ? ოდიში ბატონო. შეიძლება ამ დენგენიუს მაგისი რომ არყარებოდა. აბა. მეუბნები, შენ აქ ძალით არავის მოუყვანი ხარ. თუ არ მოგწონს? აღარ გააგზავნე, თუმ არაფერი უთქოს. შენია? ანახე. კარგია ძო. ეს მართლა კარგია. თან შენ გეტყობა სულ სხვა მხატრები იყო. ამ სამეს ხო ხედავ? ხო, ხო, აი აქ ეს მაღალი ქერა, კაცის მაღალი ქერა. ქერა? ათადამია. ქერა. აი არა ჩულები. შენ ძალიან დაგუბერდი, გონო. არა, არა. შენ შუა გაგასრულე. ნაცალი. მოდი, შენ რა. შენ თანაპირებს. არა. პაპა. უშ მომკლავი ჯო ამალა ფუშეტებმა რა. არ მოგენა დრესტი, კაი. ისრი მაყვალში ჩადებული ქათამი. ამ და შემწვარი გოჭი შინდის ჩურჩი. ამ კარადას რა უყოთ ხელს გვიშლის? ამას? რა უყოთ ამ მოხუც ხმას პატიცემულ კარადას? ჩეხოვი ალუბლის ბაღი მართალია. მაინც, მაინც რა უყოთ? გადავაგდოთ. გადავაგდოთ. გადავაგდოთ? სად გადავაგდოთ? აი უნდან ეზოში. ხო, რა მოხდა? მიბადოთ იტალიელებს. მაინცელო, შენ წინააღმდეგი ხარ იქნები? რახან გადაწყვეტოთ, მაინც გადააგდებთ და მე რაღაც მეკითხები. გადავაგდებთ აბა რას ვიზ. აბა გადავაგდოთ მაშინ. მე გადავაგდებ. რა ის ხალხი ვიღაც არა უშავ, მე აღიგეთ ეს. დასწრებია ისე რა, რაღაც მომიქავდა. სათა, დაფოთული გადა. საერთო ჯობია რომ აღვიძ რეფერატორი ra ra ri ro ra ri ro de ari ri
ვრძნეს რომ იზენდი გულში მამაშენის მეგობრებისაგა. აი ეს დაიკითხე. მეჩადენე. სულ ორი ბგარი. ხო, ხედავ, მეჩადენე. რასაგა? გეგმა კონსპექტს ვადგენ. პედაგოგიკა დამეწყო სკოლაში. ჩემ ყოფილ სკოლაში ხომ არა? არა. გია. შეგესმის რა დიდი პასუხის მგებლობაა ეს. პირველი გაკვეთილი. უაზრობაა ეს. რა უნდა ვასწავლო მე ათე კლასელებს ჩემ ხელე გოგო ბიჭებს? ესე თუ აზროვად მიგა შენ წარმოიდგინე კი არსებობს რაიმე წმინდა შენთვის. გადავდოთ რა ეს დებატები ხომ ხედავ მეცადინეო. ვახტა დაელაპარაკე კია ჩვენ არ გავგუთულართ. ახლან გაუცილებელია შენი ჩარევა. მე მეშინი. რისი ძვირფასო? ახლან ნუ თუ შენ არ გახსოვს რა ნათელი ბავშვი იყო. თბილი, კეთილი, სხვანაირი გამოხედვა ჰქონდა. სხვანაირად დადიოდა ამ თევული ლამაზი. კარგი რა, რას უწუნებ რა სიარულს? გაიზარდა ბიჭი დაკაცდა. აბა სამი წლის ხომ არ დარჩებოდა. ახლან ბავშვი საშინლად გამოიწვა. გატლანგდა. სვამ. ახირებული აზრები გაქვს, უმალ მეკვის ბიჭი რომ გეზიანდება. ამას ეძახის მას. კაცია და უნდა გახალისდეს მეგობრებში, რა შეუჩნი. ვაიმე, რა. ოკეთი, კეთი. კარგი. დაგაბარგები და ხანას ექსურს. მაგრამ ღმერთ მე არც გეიცი რა უსაყვედრო. შებია. მეცადინეო. მეცადინეო. და შენ ფიქრობ რომ ეს საკმარისია? აა, რა გინდა ჩემგან? რა მინდა? რა მინდა და? მაინტერესებს რა საკეთებ, რითი სუნთქავ? ცოტა ჟანგვადი, ცოტა აზოტი, ბევრი ნავსიროჟანი. მე არ გეხუმრები. არ მომწონ შენ ცხოვრების დიდ. ხო. და საერთოდ ძალიან გამოიცვალიან ბოლო დროს. დედა ჩემის ხელწერაა, გასაგებია. ძალიან მაინტერესებს რა ცხოვრობ ჩემგან. რა არ მომწონ. რა პრეტენზიები გაქვს? ხული გაინდა კურდი მე არავა. ნარკოტიკს ახლოს არ ვეკარები. ძმაკაცების თითქმა მე არ მაკლია და აც მევაკლებ მათ. ლოთობას არ ვეწევ. უციგნულსაც ვერავინ მიწოდებს. ბანჟიან ენგურხესზე უნდა წავედე აუცილებლად, პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდა თუ ჩამთვალო. თავკდა ბატონო, ომი რომ იყოს, ვიომებდი. რევოლუცია რომ იყოს, პროკლამაციას გავაკრავდი მეფის ოხრანგის გულის გასაღებად. ახლა რა ვქნა მშვიდობიან დროს, ყველა ნორმალურად არის, მე ყირაზებია, რო? სწორი ეს მამაძაღლდა რა ასეთ. ესე იგი, კაცს თუ არ კლავს და ნარკომანი არ არის, ცას უნდა ვეწიო ციხარულის. აჰა, იწება. პროკლამაციების გაკრას მარტო წებოდა ქაღალდი კი არ ჭირდებოდა. აი შენ რომ გისმენ, მგონია რადიო ლაპარაკობს. ვეღარ ვთები საცხოვრო. რა დროში ცხოვრობ? შენ იღბალი დროზე რომ წამოხვედი სკოლიდან. წარმომიდგენია რა სიცილ ხორხოც იქნებოდა შენს გაკვეთილებზე. მაგრა გაგიგებდნენ მოწაფეები. შენ მე როგორ უნდა გამიგო, როცა 19 საუკუნეზე გაიყინე. შენ ხო პრინციპში არ ცხოვრობ? უფრო სწორედ დღეს, დღეს არ ცხოვრობ. გესმის? პატის შემულო ტრუბადურო.
აი ეგ ცინი ვიმეკლავს გულს, ხომა შეიძლება ყველაფერზე გლიცინი. მე შენი სულის გატანქებას გადავ, შენ გულგრილობა, შენ სიზანტე. ფთები, ფთები გვინდა, კიდევ ფთები გვინდა. დიახ, ფთები რა არის ამაში სასაცილო? ფთები კი არა ტრიბუნალ ჭირდება შენ. ნუ თუ შენ არ გესმის, რას მორიცხო მე შენგან. მე არ შემიძლია აი ასეც გიყურო. მე მინდა შენ რაღაცათი იყო დაინტერესებული, რაღაცა ოცნებით იყო ამთებული. არ შეგიძლია ნორმალური ენით ლაპარაკი, რა არის ეს სიტყვების კორიანტელი? ღმერთო, რა ვქნა, სხვა რა სიტყვები გამოვდენო, რომ არ ვიცი? რა და უნდა იმოქმედო? აი მაგალითად, დრამატურგიაში ქმედება ამ თავად. ნუ გაუზრდელდი სულ. როგორ ელაპარაკები დედაშენს? მაშინ დამანებო თავი. ვის დავანებო, ვის? საკუთარ შვილს, თუ საგავიწყდარო დედა ვარ შენ. ცხრა წლე მუცლით გატარებდი, ვაით ქშობე, უით ქსარდე. ვახტან. შენ მართლა გვარიანად გამოტრუკებო ხარ. ხო, კარგი, კარგი. არ მომკარ. ყველა გისურლებ ხოლმეზე ნუნას გადაცმ. შემაინც რატომ არ მითხარი სად მოყავდი გიეს? გამზადებული სარწმუნოსავით რომ გამაცნო დედამისს. გიეს მეგობრებს მაინ და მაინც არ გიხატებით გულს. არ შენ მოგწონა რატო? რას გაუგებ ამ ცხოვრებას ჩემო ნონა? თასი არ მოგწონა რატომ არ ეუბნები გიეს? ერთხელ დაუდი რუთხარი. მიყვარს გულწრფელი ხალხი. მაპატიეთ თქვენს ურთიერთობაში რომ ვერევ, მაგრამ სათხოვარი მაქვს. გია შენ გულწრფელო თუ ყვა? და შეეცადე გულწრფელობით რო უპასუხო. მოკლედ უთხარი რომ სხვა გიყვარს. მე ძალიან მიჭირს ამის გაკეთება. და კიდევ ერთი, სალომე დაიდას ნუ მიაბოლებ სახეში სიგარეტს. მერტო ჩემო რა დაგიშალე? გია გიორგაძეს და მის აზიათ მეგობრებს რომ გადამგიდი. მოკლედ დღეს ვეთქვი გიეს. არა დღეს არ გინდა. მისთვის დღესასწაულიანი ჩამწარ. ნონა, იცი რა ბედნიერი ვარ. შენ ხომ პირველად ხარ ჩემთან. მართა ჩემო. მე მინდა ერთი გამოცანა შემოგთავაზოთ. მე წაგიკითხავ წერილს, უფრო სწორად ნაწყვეტ წერილიდან. ქმარი წერს მეუღლეს და თქვენ გამოიცანით. რა ასაკის არიან ეს ქალქმარი? ძვირფასო, ფიქრი ჩემი, სულ შენ დაგტრიალებთა. ცოდვას ჩავდი, უსინდისო თვარღვევ მეორე მცნების დებულებას, კერპ თაყვანის მცემლობის შესახებ. და როცა დაკრავს ჩემი სიკვდილის ჟამი, ერთი სურვილი მექნება მხოლოდ. შენი სახე, შენი ხატება მეგდას თვალდი. როგორ ფიქრობ, ნონა, რამდენი წლისა ამ წერილის ავტორი? ალბათ 20 წლის. თანაც მინიმუმ 18 საუკუნეა. ჩვენს დროში ასე წერილს პატარებით იქ არ დაწერთ. ამ წერილის ავტორი და მისი მეუღლე მაშინ თითქმის 80 წელს იყვნენ მიღწეული. ჟი ჟანოვსკი, ძველი რევოლუციონერი. ხომ გაგიგონიათ? საოცარია, ხომ? დე კიდევ ხომ არინებეთ? რას? ჩაის. აა, არა. დიდი მადლობა, მაგრამ უნდა წავიდე. დაანებე ახლა მაგას თავი და მითხარიდან. რა უნდა გითხრა კი? თქვენ უგერიდება. ხო, შეიძლება ეგ როგორ შენი ოჯახის წევრი გახდეს. ნუ გამიბრაზდები, მაგრამ რაღაც არ მჯერა. რისი? ან რისი არ მჯერა? შეიძლება მეცდები, მაგრამ ზედმეტად ჩვეულებრივად აგაც ყველაფერი. შენ და მამა ჩემს სხვანაირად. არა ჩვეულებრივად ჰქონდათ ყველაფერი. შენ წარმოიდგინე კი იგი. ახლა? ახლა როგორ ახართ? არა ჩვეულებრივად ყვილო. შეიძლება ჩვენ რაღაცაში შევწვით, მაგრამ ხომ არსებობს სხვა მაგალითები? აი მაგალითად დღევანდელი წერილი. ჟიჟანოვსკის წერილით ასაბუთებს? სხვა უკეთესით, რითი დაგისაბუთო შვილო? ეს ხომ სინამდვილეში მოხდა. მე მინდა შენ ისეთი მეგობარი შეხვდეს, რომ მოხუცებულობაშიც მოგინდეს აი ასეთი წერილის მიწერა.
აი მასე წავილს დღესაც ვერ დავწერ. აი ეგ მიკლას სწორედ გულ. რა გინდოდა თეთრებს ვღნო დასამზარეულოში? ასეთი ცუდი წარმოდგენისა ხარ შემდეგი. რა მირჩარე მაინც რომ აწევი და სახლში ამოიყვანე. ხო ვიცოდი რითიც დათავდებოდა ყველაფერი. რა დავაშავე ასეთი? ეს ასენი პროგრესული ქალობა პედაგოგო. შენ კითხე და მე გითხარი ჩემი აზრით. როდის მოასწარე ასეთი ღრმა ანალიზის გაკეთება? ნახევარ საათი? თუ დედის გულს მეტი არ ჭირდება. კარგი, ახლა დამშვიდე. ახლა დავშვიდო. მაგრამ რა გითხრა ესეთი პირდაპირო დააწერ. დაიგე რომ ეგ დათო შინაგან არ არის ჩემი მტერი. თელი თავისი ბუნები. აღზრდი. ოჯახის შვილები. ვერ ვიტან ეგეთ მეძროვეებს. ხონე ხარისაა. ცოდნა უნდა გულ. სულიციან როგორი ცხოვრობ. როგორ მოერგონ ყველაფერს. აი გავაათი წელი და ეგეთი ტიპების ხელში არ მოჩდებით. ხარტო მოჩდებით შორს ვერ წავა. ხონე რა თუნა ვიცხოვროთ. თავარია ჩვენ თვითონ არ ვიყოთ ინერტულები, გაიგე? გონი მაგრა გამიფეთდეს. საკმაოდ. გამიშველება ხო, გაკვეთილი რომ აქვს ჩასატარებელი? მოხსნე ერთი რა. დაგავის და პრაქტიკა რომ გვაქვს ყველაში? რა უნდა ვასწავლო მეათე კლასელებს? შენ საერთოდ რამე გაღელვებს? შენ ხო არაურია. მე არ ამირევი. მე ჩემ ჭკუაზე. შენ რა მოგივიდე? რატომ გონია რომ ყველაფერი იცი და ყველაფერი გესმის? და თან ისეთი პოზა გიჭირავს თითქოს ორჯერ დაბერებული და ცხოვრებაზე ხელჩაქრეული ბრძენი მყავდა. შენ რა ბოღმა ჩაგიდია გულში? რაც ისუნერებს ლაპარაკი. ყველა და ყველაფერი გაწირო ამ გოგოს გულისათვის. აი ერთი სიტყვა კიდევ მონას შესახებ. მეტორდიალა. რაბძანეთ? კაფის კუნუტი, ორგანიზოთ ვერბიტან კატურს. გასაგები. რა არის გასაგები? არაფერი უბრალოდ ის რომ კატები არ გიყვარს. არა თქვენ ვერ დამიგეთ. ეს კუნუტია და არა კატა. უბრალოდ პოტენციური კატა. პატარა ყველა საყვარელი. ხო არის საყვარელი? აი მე მაგალითად იდიოტი მყავს ლექტორად, მაგრამ პატარა ალბათ ისიც საყვარელი იყო. ხო იყო საყვარელი. ბდის საკითხი როგორ ელავთ თქვენთან ოჯახში? დადებითად, კონტექსტის გნება? საიდან მიხვდით? მე ძალიან შორს ცხოვრობ. ნოტირო სულ არ არის გძიმე. თქვენ რა გინდათ მე დამატანოთ ეგ ნოტი? საერთოდ ხალგაშლილი კაცი ვარ. არა. რა თქმა უნდა თქვენი კნოტი. რატო? ძიასვით. აბანავეთ ხოლმე. ოღონ დარამს და არამს არ დაწურებ. არ უყარს. კნოტს გრიშა ქვია. წაიყვანეთ, თორემ გადაუძახეთ ყავს. მომეთი, მომეთი და თქვენი გრიშა. აი გადაიღო კიდეც. გირჩევთ როზე წახვიდეთ სახლში, თორემ სამოგინეთ გაგიხდებათ საქმე. ბადლოთ ჩემისათვის. კარგად გმოვარეთ გრიშას.
არ ვიყავი მაგნოტის ღირსი. ჩემ როგორ მაიძულეთ კნუტის აყვანი? ორგანიზებს ვერ ვიტან კაკებს. ოღონდ გამიგე. ოღონდ არ გამიგე. შენ მიყვარხარ, მაგრამ აღარ შემიძლია შენთანია დამღალა შენ მას სიყვარული. დათოსთან ყველაფერი უფრო იოლია, მასთან კარგად მოგთავს. გია. გია, შენ ჩემთან არაფერი არ გადახსანე. მე გადათა მივდივართ. ძალიან შორს. გია, თავარი. გია, ოღონდ არ დამერწყო, ოღონდ გიყვარდე, გია. რაღაცას თხოვდები ჩემგან, შინ, გარეთ, სახლში, უნივერსიტეტში. მე დაცლილი ვარ. ყველასთან ვარ სიბრძნობ თავს. ყველა მე შეგწყვეტ. ამ დროს შენთან ყოფნა რომ არ გინდები. თუმცა შენ ამასაც პრეტენზიაში ჩამეთვლი. ხო, ეგეც მოთხოვნა. იცი რა, ერთმანეს თუ არ მოთხოვდ, აბა რა ოხრობას მოთხოვდ. რატო მგონია რომ არ მისვლი? მეც ხონია ესეთი პერიოდი. არაფრის კეთება რომ არ გინდა. სქელკანიანი და უგზნობელი რომ ხდებ. ყველასთან გავიზარდე. არაფერს არ თქო. არაფერს არ თქო. ყველაფერი ნერვებს რომ გიშლის. ვიცი, შენ გონია არ ვიცი? მე ჩემ თავზე მეშინა. ვიცი, გაწუხებს. ვიცი ყველაფერი. მოდი გავაგდოთ ეს თემა. ხო და კმაყოფილი კაცის ყოფა არ ვატირე? აიყვანე რა შენი თავი რა ხელში. მინდა გავიხსენო 1950 წლის სექტემბერი. შეშესანიშნავი დრო იყო არაელე. ჩვენი სკოლის ახმაურებული დერეფანი და ამ დერეფანში ჩემი კაბინეტის წინ ატოზული ვიღაც უცნობი ბაფთიანი გოგონა. ოჰ, რა გოგო იყო. უპირველესად ყოვლისა მე ის სასტიკად დავთუკზე, რატომ სასკოლო კაბა არ გაცვია მეთქი? ის ვერ კაბა რომ მეწვე ესეთი ბურჩელებიანი. მან კი მიპასუხა ბატონო, მე თქვენი მოსწავლე არ გახვავარ. მე თქვენ სკოლაში მასწავლებლად ვარ გამოგზავნილიო.
აი ასე მოვიდა ჩვენ სკოლაში, ჩვენი საყვარელი სამომე. დაბრუნდით, ბატონო. არაუშავს, არაუშავს. სულ 10 წელი იმუშავა ჩვენ სკოლაში სალომე, მაგრამ ისე შეგვაყვარა ყველასთანი, რომ ჰა? დაბრუნდით, ბატონო. მართალია დღეს სალომეს დაბადების დღეა, მაგრამ მინდა ქების ნაცვლად საყვედური გამოუცხადო. სასტიკი საყვედური, ნიტორების გამო. სალომე, ჩემო ძვირფასო. განა შეიძლება იმ შენი დროს დავიწყება, როცა მე და შენ ღანებს ვათენებით ლექსების კითხვაში. შენ ისე ალამაზებდი ჩემს მარტოხელა ცხოვრებას. მოდი წაიკითხე ახლა რომელიმე ლექსი. გაგონდება. გაგონდება თუ არა? კარალეთის დღეები, თების ლურჯი კამარა, უცხო სამოთხეები, კიდევ შეგრჩა თუ არა? მხიარული თვალები, თუ დრომ გადაუარა და ჩაუქრო ალები, მიგდიოდით მხარ და მხარ და დრო გვეუარესა, აწარვიცი სადახარ და რომელსა მხარესა. ხატარიან გია, ბახტანგი. ქალბატონო თამარ, ალბათ გადაუდებელი საქმე შეხვდათ, აუცილებლად მოვლენ. რა შესანიშნავი ყმაწვილი გყავს სალონს? მახსოვს, ამ 5 წლის წინაც შენთან ვიყავი და მე და დემნამ ნამდვილი გამოცდა მოუწყვეთ ლიტერატურაში. ხომ გახსოვს დემნე? განგვაციფრა პირდაპირ. სიამოვნების ვიხსენებ იმ საღამოს და საერთოდ მიხარია ასეთი ახალგაზრდების არსებობა. ასწინად კი შენთან ერთი მოწაფე მოვიდა და მითხრა დემნე მასწავლებელ, თქვენ რომ მიქადაგებ და მასწავლებ, სახლში სულ საწინამორბედოს ხედავ. რა გვარია ის მოწაფე? მოკლედ, რომელს დაგიჯეროთ თქვენ თუ მამაჩემს? კარგი ცხოვრება ყველას გინდაო. კი, მაგრამ რას ვეძახით აქ ცხოვრებასო? ან და შენ რა უპასუხე? მართალი გითხრა ვერასე. დავიბედი. არ ყოფილა შენი საქმე, პედაგოგოფა. ვერ უნდა დაგაბნიოს მასეთმა ხალხმა. ჩვენ მაშვილებმა ჩვენგან საქართველოს სადღეგრძელოს ჭერმეთ ყველა თმაკი არ უნდა ისწავლონ მხოლოდ. სამშობლო სიყვარული უნდა გაუჯდეთ ზალრბილში. რა შუაშია საქართველო? იმ შუაშია ჩემო დემნა, რომ შენი მოწაფე ვერ გარკვეულა ცხოვრებაში და შენ კი გამოჯების და დაბნევის ნაცვლად უნდა აგეხსნა მისთვის მის მხარესია სიმართლე და მელანდრა მისი მშობლები. არც მაგას უნდა მორიდებოდი. ოღონდ მივხვდარიყო, რომ კარგი ჩაცმა, დახურისა და სმაჭამით არგანიზონება ადამიანის ღირსება და როგორ ცოტა მე უპასუხოთ. რა უნდა მეთქვა? იცხოვრე ჩემს არის 4 მანეთზე და იარე ჩემს არის გატყაულმა მეთქი. შენი მოწაფე კი არა, თვითონ შენ ყოფილხარ უღირსი პედაგოგი, აი სწორედ მაქსიმალი შემდეგ. კარგი, ახლა ქაბატონთან, კარგი, ახლა გადავდოთ კამათის შემდეგისათვის. ხომ შენ გება ყოველთვის ყოველთვის გაგადება მიხეილ ჩემო. კარგი, ახლა ნუ ჩაუშვანებ დაბადების დღეს. მერდებით ქაბატონთან თამარ. მოდი დავლიოთ ახალ გასაზრდების სადღეგრძელოს. სალამები თქვენთან ვარ ქაბატონო თამარ. დავლიოთ ბატონო ერთი დამისულ დემნაშენგენას. ჩვენ ვაფასებთ მათ, ჯერა მათი, არც ასია ქაბატონო თამარ საქმე. კიდევაც დაიზრდებიან ალგებრები. კი დაიზრდებიან ბატონო, თუ დავზრდე. თუ დაგვაჩდით ბატონო? მინდა დაგესაძლოს ბატონო, დაგვიარ ხარ. გია, გია. გამარჯობა გენაცვალე, მოხედი. მოდი გენაცვალე. ერთა ჩემო რამ ხალა კაცი გაზრდილა. არაფრის გენაცვალე, მადლა. აუ, გეს გავამარჯოს. ჰა, ნაშები, გაგანახვე ვიჯო. გია. დღეს დედას დაბადების დღე რომ არის, დაგავიწყდა? ვაიმე. გია, გია. არ არის ეგ საჭირო, სულ არ არის. რადგან, რადგან. როგორ? ჩემი ერთადერთი და განუმეორებელი დედიკო საზრდელო არ უნდა შევსვა? მომეცია კითხავს მისი. მიეცი, შილო. მომეცი. ბოდიში, ბატონო. გია. მოდი შენაც მოდი. აი სწორედ ახლა შენ საძრეგძელოს სვამდი. გაგიმარჯოს. მადლობ. იცოცხლე, იბედნიერი. მადლობ, შევესწრები. ბედნიერი იყავი. დიდი, დიდი მადლობა. ხომ იცი, ვიცი. რა იცი? ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილი სჯობდეს მამას. ეხ, ბედნიერები ხართ ახალგაზრდები. მე რომ შენი ხნისა ვიყავ. ეხ, თქვენ რომ ახალგაზრდა იყავი. მე რა რომ ვიყავი? მაშინ ყველაფერი სხვანაირად იყო. გაგიმარჯოს, მადლობა. ილისტროა გია.
მე არ მეძინება. ალბათ. პირველი კლასიდან ერთად მოვდივართ სალონე ვახტანგი და მე პირველი კლასი ხოლა შენი სიყვარული და მეგობრობა გაცნობები და სამაგალითო იყო ყოველთვის მომადლობ დაბო მართლა სამ ხოლა ეს ისტორია გამახსენდა პატრიცემულოს საზოგადოება ფერ რაღაცა ცუდი თვალით მეყურებს არა, აში მოკასრავად მაპატიეთ, მომეჩენა. ეს ნატარ ისტორია, ხო. ამას ენდა, უნდა მოყვე არ შემიძლია. ქალბაზონო? ელენე. ელენე, თქვენ ჯირმეთ. პატარა ისტორია. როდესაც სკოლა დავამთავრეთ, თანაკლასელები გამოსაშვებ საღამოზე რესტორანში შევიკრიბენით. ახალგაზრდები, 17 წლისანი. ყონივრები, ლამაზები. აი, ასეთი გროზა თამქონდა. თმახონდა. ხო. ხოდა ამ შეხვედრაზე ჩვენ ვაზონებო არ გამოცხადდა სალონე ჩვენი კლასის ყველაზე ლამაზი გოგო თუ რა შეხვედრა საქმე სალონეს ერთი ნაცრისფერი კავა ჰქონდა ერთადერთი სხვაგან მის გარდაროში არ მოიპოვებოდა არა ძალიან უნდა რომ ამ სამოზე რესტორანში ახალი კაბით მოსულიყო ასაცი ასაცხელი და ეს ჩვენ ძველ ნაცნო ბედე კაროჩებ მხატვასთან მიიტანა ესკაპა და ზეთ ყვავილები ვაატვინა. როდესაც წამოვიდა რესტორანში შეხვედრაზე, დაში მოუსწრებიან და ეს ყვავილები ჩამორეცხა. ჩამორეცხა. ოჰ, რა მოგეიდა. ახლა ამას ჩემი ქალიშვილი გაიგეთ. ვერე! ვერა. არც მინდა რომ გაიგოს. რე, ვერე. ჟუჟუნაცი მამოვიდა დიმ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 ი
Sender Quasali, Janunda Sister, Todeltanitsme, Aha, Dambasa, Da, Solitoli, Deshen Snowgles, Duel Shivitsme. It's a good idea to let him salome, Shensk Marshvilshi. Aba, Saladi, Tatidania. You know, it's all the Batsul Tamada to shed the. Maybe I'll send you Gia Sadras and Loshes. Gia Sadras and Loshes. That's me, I got scared. I was in a call of Perry Gag at Amis of this room. Would Dardelid and Hirun Torbacon? Oh, Dapa says, Chemogia Torem. Solomon of Babochem and Mama Chems. 80 Hanjal that does a hosty house here, though. Hanjal, who makes it was there? Gatul, that's horrible. Zalia, Zalia. Daily concurrence, Agia. Very on thy good. Slurry. Zelos got an old Sagaslos. Sassu the task of purely Tatma. Romel Sidler is a laparaton, Divi. Romel Sidler is a cadaget, and Babsetan. Noaurev, Babs, Queens, Salome. Salome? Ahoratora Ugo, Algo, Walapers. Chemo Salome. Rotelov, Tovreba. Rem Gurk,
კანონებს უქადაგებთ ახალგაზრდავ. ბოდი შეერგეგეთ ბატონო, არა, შეიძლება თქვენ მართალი ბრძანდები და მეფცდები, მაგრამ მერწმუნეთ ხა ბატონო, რომ მხოლოდ კარგი მინდა ჩემი შვილებისათვის. ისინი ხომ ჩვენი ცხოვრების ყვავილები არიან, უფრო სწორად, მშობლების საფლავზე ამოსული ყვავილები. ნუ აზრიადეთ, ხმაწვილო. გაუმარჯოს ყვავილებს, ხა ბატონო. ელენე. ხა ბატონო, ელენე. გია, აი სულ ყველაფერი სწორად გიხსნა წეღან, გივი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებ ჩვენი შვილებისათვის. გამოდეზარ. კაუზე ბერეაიში დავდივარ. მე აცმოთისას პელეთ-მელეთი რომ მომდის ტროლეიბუსის დანახვას. ისე გადავეჭვიე ქალაქს. ვისთვის ვაკეთებ ამას თუ არა ჩვენი შვილებისათვის? რა, ტყილად ხარჩამეკრება შრომა წყალში. ინგლისური განათლება გვინდა. საუკეთესო პედაგოგი დავუკიდა. მუსიკალური განათლება გვინდა. ბეკერის რაიონი ჩამოუტრიელენი გრაგრამ მეტი დავუკიდა. ალხან საშუალოს დაამყარებ და უმაღლესში მოეწყობიან. მე მოვაწყობ. ვინ გამიწურებს მე მამობას? აი შენს გასწორეს არავის არ დარჩაგვიდა. პირველ უნდა იყო. დედას უტირე. და თქვენ თვლით, რომ ეს საკმარისია? რაგარ საკიდევ. ამაზი სიტყვებით გატიკვნა? სადარის ყველაფერი ის? შენგელი დამაღლებული, რასაც ბავშვობაში გვიგიჟინებდნენ. კი. სად? ა სალომე. სად? სად? იქნება ხარის. ბახტანდ. აქ არ არის. ბერსად ვერხედავ, ქალბატონო თამარ. ბერსად. მეტალეთ, ქალბატონო თამარ. არ წახვიდეთ, ქალბატონო თამარ. ძალიან გთხოვთ, უკასრავად ნაპავდეთ, უგნება უთხეში დამატეთ. ახალ გაზრდა. ქალბატონო თამარ, ძალიან გთხოვთ. გამატარეთ. ვერ გაგატარებთ. ნაპატი ესალონ. ჰაბი, ვახა. ქალბატონო თამარ, შემიწყალეთ. მასშტაბლებები ყოველთვის ყურებს ნახავდნენ ხოლმე ქალბატონო თამარ და თქვენ მაინც შემიწყალეთ პატივცემულო მასშტაბლებებო. სწორად იქცეოდნენ. კიდევაც თქვენ ხომ მომიერი ბრძანდებით. ახლავია დეკი და გამატარეთ. ნაკოსები დაკარგეთ. ჰო, ბატონო. უმოსილესად აკთხოვთ ქალბატონო. აკოსოთ, რომ ნამდვილად გადაგება მე. ნაკოსები დაკარგეთ ქალბატონო, ასე კარგად გაგიშვებ. მე. აა! ხოიცხება, თავ დაიწყება. რანდანდარა ვარი და ლასტანდარა და ლასტანდარა ლასტანდარა რანდანდარა ორებს შემი ერთადერთი და განმეორებელი მეუღლე საგვედურით ახსავს ეთვალებით. ალბათ იმიტომ, რომ მუშაობის ნაცვლად ოდნავ გავხარისთ. სხვათაშორის სამასწინათ ერთ ინგლისურ ჟურნალში წავიკითხე, რომ ჩვენს რთულსა და ულმობელ საუკუნეში საჭიროც კია ოდნავ ნასვამი მდგომარეობის შენარჩუნება. უფრო მოწყალე და მომთმენი ხდები, უფრო ადვილად პატიობ ადამიანებს, უფრო მხიარულად უყურებ ცხოვრებასო. რა, ასე არ არის? ძილი არ არსებობს. უნდა ვიმუშაოთ. გია მოიტანე საბეჭდი მანქანა და ფურცლები აქ. რაშველი. მურც ვურტყამ მაგიდას. არაუშავს გადავიდან. ჩვენ ყველაფერს გადავიდან. ჩვენ ხომ გასკონელი გვარდიელები გახლავართ. კარბონ, კასტელ, ჟალუსი. ჩვენი სინდიდრე ბასრი დაშნაა და შეურყნელი სინდის ნამუსი. რა ხდება? შენს გასკონელი გვარდიელი ხარ, მამაჩემ. არა ნორმალურების ოჯახია. ნამდვილად. და უეცრად გატიალდნენ ბავშვობის მინდვრები. და უეცრად გადანაცრის ფრდა ყველაფერი. ჩვენ გვიყვებოდნენ ლამაზ ღაბრებს ჩვენი დედები სიყვარულზე, რაინდობაზე,
ერთგულებას. ერთგულებას. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიძინებდით და მშვენიერ სიზმრებს ხედავდით და გვიან მიხვდით რომ გვატყუებდნენ. ტრიალ მინდორზე კი გაუხედნა უკვიცებს. დაღავდნენ კაცები. რატომ გვატყუებთ? თავიდან უკითხარით ღლაპებს რამდენი ჭირი, რამდენი ცოდვა, რამდენი ბოღმა და გვეწოდინება როგორ მოვიქცეთ. შევიდეთ აბჯარს ხორკლიანს და ტკივილ გაუმტარს. თავის თავის გულ სიყვარულის ავისენისგან. გავხდებით ოდნავ დამცინავი, სქელი კაცები მინდორზე გავალთ, როცა ჩვენი ჯერიც დადგება და ჩვენც დავდაღავთ. ჯერ უხედნავ მხიარულ კვიცებს. მაგრამ არა! ჩვენ ხომ გასტონელი გვარდიელები ვართ. კარბონ! კასტელ! ლექსტერ! მეზობლებს გაღვიძე! მეზობლების დედაც! შეგინებას ადბედა! შენ ჩემი შვილი არ ახარ! შენ ჩემი შვილი არ ახარ! ესირებით! ამოხლებას ესირებით! ესირებ! დაბაგვარდი! დაფირისტრი! დამეთაყანდი! დამეთაყანდი! წყერუ სინდისე! ბადადაგვარდი! ხალი გამიშვილი! ურავ ხელს დედა! მოხდარანე? დღეს ნონას ქორწილი იყო. ძალიან თუ ნურაფერს მკითხავ. არც ვაპირებ. შენ მთელი დღეს უჭმელი ხარ. არ ხშია? ძალიან. თქვი რა რამე? რა თქვა? სულ ერთია, მაინტერესებს როგორ იწევს. მზეოთი ბათვისა, მზეოთი ბათვისა, ლოცვათ ბუხლ მოკრილი გრავ შევედრები, იგი ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით, ფრთებით დაიფარე ამას გევედრები. ტანჯვა განსაცდელში თვალმი მიურიდენ, სული მოულინე ისევ შენ მიერი, დილა გაუთენე ისევ ციურიდან, სული უმანკოთა მიეცვ შენ მიერი. ხანმა უნდობარმა გზარომ შეღება, უხვათ მოიტანა სისხლი და ცხედრები, დაფრი ქარტეხილი მას ნუ შეეხება, ზეოთი ბათვისა ამას გევედრები. მამა, შენ ხარ? უცნოანტე. რა სიგნალში ხარ? ჩამოჯიქი. სულად ხარ ხარ? მოხდა რამე? ეს სიგარეტი მომწერი. მოძრავ რომ ვიზაიტო. დაიცი.
გამაგებინე, მოხდა რამე? არა. და შენერდროს მეგობრობით კია. მე ყოველთვის მიჭირდ ამ თემაზე შენთან საუბრის დაწყება. იქნებ მე შემიძლია დაგეხმარო. არაფერი იმ ჭისაშვილი, დედაჩემს ნოაყრები. დედაჩემი ბევრ რამეს შეამართალი. მას არ უნდა რომ შენ მოკლეთის პერისე თვისებას ხედავ შენში, რაც ჩემგან მოგდებს. მე მიყვარდა იოლეგზით სიარული. ბევრ კომპრომისზე და წავსულ ვარ. უსინდის ვარ ჩემიდენია. მაგრამ სამწუხაროდ არც დიდათ ნიჭიერი ყოფილ ვარ ზოგიერთი ჩემი მეგობარივით. შენ ჩემს დოცენტობას ნუყურებ. გესმის, რაც ნელია. უცნაურია, მაგრამ სხვა ქალაქში წასვლაც მიჭირს. არ მეხალისება. ზედმეტად ინერტული კაცი ვარ. ხედავ დედაშენის წყალობით წყაპრული ციხე კოშკებით, რომ ართ გარშემორტკულნი. დედაშენს ადრე ახალგაზრდობაში ლიტვაში რაღაც ციხე კოშკი უნახავს და დღესაც იქ უნდა მოხვედრა. მე კი ეს ოცნება ერთხელაც ვერ შეუსრული. ვერ წავიყვან. სულ ხვალ და ხვალ, ხვალ და ხვალ. ცხოვრება კი გავიდა. შენც კარგად იცი, რასაც არ ხედავ, ყველაფერი მამაპაპის თანატოლო არის. მე და დედა შენს მაგიდაც კი არ გადაგვიდგავს. დედა შენ ჩემს ასეთ ყოფას შეეგუა. ვერ შენსას კი ვერასოდეს შეეგუება. შენ ნიჭიც მოგდებს. დიდი სახსრები ასეი მოიწყო მამაჩემ. არა, შენ მორი დამიკდე. მე ძალიან ძვირად მიხვის ეს საუბარი. როგორ გითხარ ეს იტყვით? დედა შენი რაღაც ლამაზ ღაპრებს იგონებდა. ამეპოვოდა ძილისტი. ეს ეს ქვეყანა. ულამაზეს უნდა თანახმობით და კეთილს უგული რაინდებით დასახლებული მეგონა. ჩემი თანატოლები ნელ-ნელა ერგოოდნენ რაღაც რაღაცებში, აი ჩემთვის კი. პირველი ვერ შეჯახება რეალურ ცხოვრებასთან. ჩემთვის თქვენი ურთიერთობა იყო მთავარი საყრდენი ცხოვრებაში. თავზე დავინახე აქაც. ოღონდ ხობი და წვიმანი კი კლავა ბევრ ამაზე გამოთქვაგული. მე და დედაშენს ყოველთვის ვიყვარდი ერთმანეთი. არა, მე რეკი მივხვდი რომ თქვენ დღესაც გიყვართ ერთმანეთი, მაგრამ ამას მაშინ ბევრი სხვა რამის დაერთო. ეს გადაწყვიტე სხვებით მეცხოვრა. მინიმალური პრეტენზიებით გარემოსა. მოკლედ, მომბეზრდა ნორმის მიღება. მე მგონია შენ აზვიადებ. არა, არა, მე არ ვაზვიადებ. მოიცი არ წახვიდე. შენ უღელა ყველაფერი რიგზე იქნება. მთავარია რომ დედა კარგად არის და ჩვენი შიში უსაფუძვლო აღმოჩნდა. დედა შენი ძალიან ავად არის. ადრე არ გითხარი. ის არის? Thank you.
Деда, პირველად ხედავ სადღესასწაულო გაბაში. იმიტომ რომ პირველად ჩავით ჩემ ცხოვრებაში ახალი სადღესასწაულო გაბა. ხომ არ შემეძლო ახალი წელი გემი ჩეულებრივად. ეს მე მომსარგე.
და დღეს მე პირველად ახალგაზრდობის შემდეგ ვიცეკვებ შენთან მამაშენ უარს მეტყვის არ უყვარს ცეკვა დავიდეთ ახალ წელს გემბანზე ნუ შევხვდებით კარგია რომ ერთად ვარ. პირველად ხდები ახალ წელს გემზე. ბახტან, მოდი გაისათაც ვიმოგზაუროთ სამიე მხოლოდ ზაფხულში. არ მიყვარს წინასწარ არაფრის დაგეგმვა. სულ მოწმუნე მამას ხარ. კი ბატონო, სამჯერ დავაგაგონოთ. ჩემი კნოტი როგორ არის? გაიზარდა. თაგოზე ნადირობს? არ შეკარება. ძალიან გთხოვთ მოგზადეთ ჩვენს უბრასთან. კარგით. ვისთან ერთად ხართ აქ? მეგობრებთან. გამარჯობათ. დაიჩანეთ. ელისო. ელისო. დაიჩანეთ. არა, მეუბნებიან. გაგიმარჯოთ. ახალ წელს დილოცავთ. დაიჩანეთ. გაგიმარჯოთ. გაგიმარჯოთ. გია. გია. გაგიმარჯოთ, გია. ნუ გაგიკვირდებათ ერთმანეთის სახელები რომ არ ვიცით. ჩვენ ცოტა რიყოს წვიმიანი ნაცნობობა გვაქვს. და ორივე კნუტების დაცვის კომიტეტის წევრები გახდავთ. ანუ, დი, სა, სამი ბიჩინო. ო, მაშინ დაბრძანდი. შეიძლება გია ჩემს მეგობრებთან გადავიპატიჟო. რა თქმა უნდა. მაპატიეთ მე დღეს. გია, წადი. გადაცილე. მადლობ. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. აპატეს მაგრამ დღეს მართლა არ შემიძლია. იქნებ თქვენ მოგძანდეთ როგორმე მე. ძალიან გქოთ მიიწყენ. ოდეს მე ყველაფერს აგიხსნით და თქვენ არ გამარჯვებით. მოგვიანებით მოვა. ნუ გამოთილოთ მე აქონზე ვარ მაგიდასთან. აუცილებლად მოვა. გელოდები. თვითონ მოვა ცოტა ხანში. ქვემან ტელესენიას ქულები ცოტარიყო შეგვაწუხეშვილა. წააფი შენ მეგობრებთან. დამტვრ მამასთან მარტო. არამედ თუ 16 ვარ თქვენ კამპანიაში, საერთო შემძლია დავტოვა გავრობა. ტელესოს გაუმართ. ძალიან მომეთ. გედა, ნუ დალუნეს. რატომ? აბასუს თქვენ გიყუროთ თალე. ახლა მეც გამიძინეთ. ცუდი სიმთვრალე ხომ არა გაქვთ, სხვათა შორის ერთ ინგლისურ ჟურნალში წაიკითხე რომ ჩვენ სულ მობელდარ თულ საუკუნეში აუცილებელიც კი ოდნავ ნასვამ მდგომარეობაში ყოფნავ უფრო უმობიერი და მომთვენი ხდები უფრო ადვილად პატიოფ ადამიანებს სისუსტეებს გახსოვთ თქვენი სიტყვები ახსოვს ვახსოვს თქვენ ფიქრობ რომ მე რაღაც მოურჩენელი სვენენჭი შასი არ არის ნუ გეშინი სულელელო მე ისეთი ბედნიერი ვარ თქვენ რომ ასეთებს და ისეთი ძლიერი რომ ვერანაირი ავადმყოფობა ვერ მომერევა.
ვიცეკოთ. Сахси орни давчит. Это мам. Жилаобит. Хандахан мавиц кубеба ром деда агар арис. Так лау ухмут мас. Отахэпши сетриалепс миси сурнели. Тародесац гансакутребит аутанели хтеба миси арқопна. Магнитофонс тавхолна. Зеоти батиса, зеоти батиса, вот сват мух мокрили драл шеведреди, и дивинц никварка диби сикварули, штеви тай паре амас шеведреди. Танцва данса стелши твални мюриде, сули мовли нейсе все мире, дила гауте нейсе в чиуриде, Сули уманкота нет, мишленери. Ханма ум добарма гзарум шегеба. Ухват мой дана, сисли да тебреди. Дядхри картесили масну шегеба. Зеоти батвиса, амас гередереди.